ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა დღევანდელ კვებაში. ეს არის არასწორი პარტნიორი. ოღონდ საუბარი არ მაქვს მეორე ნახევარზე, საუბარი მაქვს ინფლუენსერების პარტნიორებზე, ანუ ვინც უხდიან ფულს სხვადასხვა კვების ინფლუენსერებს. ანუ პირველ რიგში დაიწყო ეს უცხოეთიდან, რომ მაგალითად ვაშლის ძმრის რაღაცა ბრენდები იხდიდნენ ფულს, რომ ექიმები გამოსულიყვნენ და ეთქვათ, რომ ვაშლის ძმარი ახდუნებს და ამით გამოვიდა ასე ვთქვათ ბევრი მითი, რომ ვაშლის ძმარია ესეთი და ესეთი ახდუნებს და ასე შემდეგ. შემდეგ საქართველოში ჩემოვიდა ეს უკვე ზოგ ასე ვთქვათ კონსულტანტებს და ფიტნეს ტრენერებს უდევს წინ მაიონეზი სლობოდა საკვებში ჯანსაღია გამოიყენეთო, ზოგს სპრედები, ვისაც რეცეპტების არხები აქვს, ვიღაც სპრედები და ვითომ კარაქები უდევთ გამოიყენეთო, ზოგი ელიტ ფუდს და რაღაც ნახევარფაბრიკატებს აპიარებს და ეს ყველაზე დიდი პრობლემაა და ხალხი შეგვყავს შეცდომაში. ამიტომ ჩვენი მიდგომაა ჩვენი გვერდის, რომ არასდროს არანაირი რეკლამა ჩვენს გვერდზე არ იქნება. ტყუილად ვინც გვწერთ ხოლმე რეკლამებზე, თავი არ შეიწუხოთ, იმიტომ რომ ჩვენ რეკლამას არ ვაკეთებთ, ჩვენ მარტო გავცემთ სარგებელს.